გამარჯობა სამყარო, მოგესალმებით ყველას, მე ვარ გიორგი და ამ ვიდეოს თემა იქნება ხომალდი, რომელიც დატოვებს მზის სისტემას. მე დავარქვი ამ ხომალდს ტრანსკოსმია. ესეთი მაზალო სახელი ერქვას, მოდი. ესე იგი არსებობს ესეთი გამოთქმა, რომ ყველა კვერცხი ერთ კალათაში არ უნდა შეინახო და მე მგონი კი არა და ეს გამოთქმა ნამდვილად გვეხება ადამიანებსაც, გამომდინარე იქიდან, რომ თუ ყველა ადამიანი ერთ პლანეტაზე იქნება, ადრე თუ გვიან რაღაც რომ მოხდეს, გადარჩენით უკვე ვეღარავინ გადარჩება და ამიტომ ადამიანებმა უნდა ვიზრუნოთ, რომ გადავნაწილდეთ სხვადასხვა პლანეტებზე და შევძლოთ სიცოცხლის გაგრძელება. ეს თემა გასაგებია, რომ არის ძალიან შორეული პერსპექტივის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ასეთ საკითხებზე საერთოდ ადრე ჯობია ზრუნვა, ვიდრე იმ დროს, როდესაც კონკრეტული საფრთხე არსებობს და უკვე აღარაფერი ეშველება კაცობრიობას და ამაზე უკვე დიდი ხანია პრინციპში დაწყებულია ამაზე ფიქრი. ამ შემთხვევაში სამიზნედ მარსია, მაგრამ საუბარია ძალიან შორეულ პერსპექტივაზე, როდესაც კაცობრიობას მოუწევს არა მხოლოდ დედამიწის დატოვება, კაცობრიობის რაღაც ნაწილს, არამედ მთელი მზის სისტემის, ანუ სხვა ეგზოპლანეტებზე გაფრენა, სადაც შესაძლებელია რომ სიცოცხლე მიარსებოს, ან კოლონიზაცია მოხდეს და შევძლოთ იქ არსებობა. ბოლოს და ბოლოს მარსზე ვფიქრობთ და რომელიც თმიანად გამომშრალი არაფერი სიცოცხლის ელემენტი იქ ნატამალი იქ არ არსებობს და ამ დროს არის თეორიულად ისეთი პლანეტები, სადაც შეიძლება წყალიც იყოს, სცენარეებიც, მაგრამ მაღალი ფორმები სიცოცხლის არ არსებობდნენ და უბრალოდ შეგვეძლოს იქ დასახლება და ამ პლანეტის კოლონიზება. მაგრამ ეს პლანეტები სავარაუდოდ არიან ძალიან შორს. აი ესეთ შედარებას მოვიყვან დაახლოებით მზემდე, ჩვენს მზემდე, ანუ ჩვენს უახლოეს ვარსკვლავამდე, ცაზე, რასაც ვხედავთ, ჩვენს მზემდე პირდაპირი გზით რომ ვიაროთ 100 კმ/სთ სიჩქარით. მანქანაში რომ ჩავჯდეთ, იყოს გზა და ვიაროთ 100 კმ/სთ სიჩქარით, დაგვჭირდება ამისთვის 170 წელი დაახლოებით, რომ მზემდე მივიდეთ. და უახლოესი ეგზოპლანეტა, რომელზეც შეიძლება დასახლება შეიძლებოდეს უფრო სწორედ, ისინი დაშორებულია უკვე სინათლის წელიწადებით. ანუ სინათლე, რომელიც მოძრაობს 300,000 კმ წამში, მას ჭირდება წლები, რომ იქამდე მიაღწიოს. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ, რა სიჩქარის ხომალდი გჭირდება, რომ იქ მიგვიყვანოს მაგალითად 30-50, თუნდაც 100 წელში. მაგრამ აქ გათვლა არის რაზე, რომ ის ხომალდი, რომელიც კაცობრიობის რაღაც ნაწილს დასასახლება და წაიყვანს იქ, შეიძლება იმ ხომალდმა იფრინოს ასეულობით წელი. მოუწიოს ფრენა უფრო სწორად ასეულობით წელი. თუ მოკლე დრო იქნება, მაგას რა ჯობია? გააჩნიათ სად და რას აღმოვაჩენთ მანამდე და როგორი ტექნოლოგიები გვექნება იმისა, რომ ამ ხომალდს შეეძლოს სწრაფად გადაადგილება. სინათლის სიჩქარე, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებს, მაგრამ ისი ნახევარი სიჩქარე რომ გქონდეს, ეგეც კარგი იქნება პრინციპი. არსებობს ესეთი თეორია ფიზიკაში, სივრცის გამრუდების თეორია, აი მაგალითად რომ ავიღოთ ფურცელი, რომელიც არის ორგანზომილებიანი პირობითად, ფურცელი არ არის ორგანზომილებიანი, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ სიფრთხე ფურცლის მსგავსი და მისი ერთ ბოლოს არსებული წერტილი დავაკავშიროთ მეორეს ყველაზე სწრაფად და მოკლე მანძილით. როგორ შეიძლება, ხო? ეს ფურცელი უნდა მოვკეცოთ და ეს წერტილები ერთმანეთს მივადოთ. მაგრამ მოკეცვა რას ნიშნავს? მოკეცვა ნიშნავს იმას, რომ ეს ორგანზომილებიანი სიფრთხე გადავიდა მესამე განზომილებაში. მხოლოდ ასე შეძლო ორმა წერტილმა შეერთება მესამე განზომილებაში გადასვლის წყალობით. იგივე პრინციპი გამოიყენება, უბრალოდ თეორიულად იგივე პრინციპი შესაძლებელია, რომ განხორციელდეს სამგანზომილებიანი შემთხვევაში, რომ მოხდეს სივრცის გამრუდება და თქვათ ჩვენი უახლოესი წერტილი დაუკავშირდეს იმ წერტილს, სადაც ფიქრობთ, რომ სავარაუდოდ არის სიცოცხლისთვის ხელსაყრელი პირობები. ეს შეიძლება იყოს ჩვენივე გალაქტიკაში, ირმის ნახტომში, ან უახლოესი გალაქტიკა ანდრომედა. მაგრამ მე პირადად ეს ჩემი აზრია, აი ეს სივრცის გამრუდების თემა მიმაჩნია ძალიან
შორეულ პერსპექტივად. იქამდე სანამ მაგას შევძლებ, ბევრი ისეთი ტექნოლოგია გვექნება, რომ ჩვეულებრივი მოგზაურობა უფრო შესაძლებელი იქნება, ვიდრე რაღაც მსგავსი ფუტურისტული კონცეფციების განხორციელება. იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი თვითონ ტექნოლოგია შესამუშავებელი, რომელიც ამას შეძლებს. მეორეც ერთი რაღაც ვერ წარმოვიდგენია ეს სივრცის გამრუდება არ აისახოს რაღაც გვერდით, არ კონდეს რაღაცა გვერდითი ეფექტები. მოკლედ, ეს სხვა თემაა და ამას არ შევეხები და უფრო საინტერესო რაღაც მინდა ეხლა თქვა ამ ვიდეოში. არსებობს უამრავი სამეცნიერო ფანტასტიკა, სხვადასხვა შორის სამეცნიერო ფანტასტიკური ფილმები, ერთი განსხვავდება ჩვეულებრივი ფენტეზისგან, თქვა კომიქსები, ამ ფანტასტიკა ჩვეულებრივი, რითი განსხვავდება, რომ როდესაც სამეცნიერო ფანტასტიკის სცენარზე მუშაობენ და დეტალებზე მუშაობენ, მათ აქვთ კონსულტაციები მეცნიერებთან. და როდესაც კონკრეტულ ობიექტების, ანუ არსებობას, ან ობიექტების ფუნქციონალობას აღწერენ, ისინი კონსულტაციას გადიან მეცნიერებთან, რამდენად შესაძლებელია თეორიულად მაინც ესა თუ ის მოვლენა არსებობდეს, ან ესა თუ ის ამ ტიპის საგანი არსებობდეს, ან ასეთი რაღაც შეეძლო. ამდენად, როდესაც სამეცნიერო ფანტასტიკას უყურებ, ხო? და მეცნიერებაში ასე თუ ისე ერკვევი მოყვარული მაინც ხარ. იქ რაღაცებს ან სწავლობ, ან აფასებ, ეს მართალია თუ არა. სამეცნიერო ფანტასტიკა, რაც მე ბოლოს ვნახე ამასთან დაკავშირებით, რომ კაცობრიობის რაღაც ნაწილმა პლანეტა დატოვოს გადასახლების მიზნით და ახალი პლანეტის კოლონიზაციის მიზნით. ბოლოს მახსოვს იყო ესეთი ფილმი Passengers, მოგზაურები და რა მინდა თქვა, რომ ყველა ასეთ ფილმში არის ხომალდი, რომელიც შედგება რაღაც სპეციალური მონოლითური სტრუქტურისგან, აქვს გარკვეული მოდულები, დრაივის მაგალითად, კვების, იქ რაღაც ხალხი სადაც უნდა იყოს, გზავრები და ასე შემდეგ. არის რაღაც ბრუნავი დისკი, რომელიც ქმნის ხელოვნურ გრავიტაციას, რომ ადამიანებს სიარული შეეძლოთ, იმიტომ რომ კოსმოსში უწონობა მოგეხსენებათ და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში ყველა ხომალდი არის რაღაცნაირი, რაც ვიცით ჩვენ დღეს მოძრავი ობიექტები, რაც გვაქვს, ტრანსპორტი, გინდათ მიწაზე, გინდათ ჰაერში, რაღაც იმ ტიპისა. და ყველაში, თითქმის ყველა ფილმში არის ის, რომ ამ მოგზაურობის დროს ეკიპაჟი და მგზავრები აწყდებიან რაღაც პრობლემებს, მაგალითად ასტეროიდების უბელი, ან რადიაცია, ან ძლიერი გრავიტაცია და ეს იწვევს ხოლმე ხომალდის მცირედ დაზიანებას და მერე რაღაცნაირად აღადგენენ და ეს ჰოლივუდის დაუწერელი კანონები და მერე ყველაფერი happy end-ით თავდება ხოლმე. მაგრამ ეხლა რომ დაუკვირდეთ ეს სინამდვილეში თლად სერიოზული არ არის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ხომალდმა უნდა იფრინოს ასობით წელი, ან თუნდაც 1000 წელი. იქ უამრავი ადამიანია, რომელსაც უდიდესი მისია აკისრია, კაცობრიობის სიცოცხლის გადარჩენის მისია აკისრია და რაღაც ასტეროიდების გრუპებმა შეიძლება თუნდაც ერთმა კენჭმა რაღაცა ისეთ დაუზიანოს, რომ შანსი იმისა, რომ ის აღდგეს, უფრო ნაკლებია, ვიდრე რომ ვერ აღადგინო, ხო? ამიტომ ახლა მე მაქვს რაღაც კონცეფცია, ასეთი ხომალდი, რომელიც ასეთ მსგავს პრობლემებისადმი და წინააღმდეგობებისადმი იქნება გაცილებით უფრო მოქნილი და ადაპტირებადი, 10-ჯერ უფრო ძლიერი ამ ხრივ, ვიდრე არსებული კონცეფციები, რასაც ჩვენ მაგალითად ფილმებში ხედავთ ხოლმე. დავიწყოთ იქიდან, რომ არსებობს ესეთი ეხლა უკვე მას ვეძახი მე სამეცნიერო ფანტასტიკას, თუმცა პირველად რო ვუყურებ პირველ სერიას, ამ აზრზე არ ვიყავი. ესეთი ფილმის სერიებია, უკვე სერიალია პრინციპში, ტრანსფორმერები, ყველა ვიცით. და როდესაც პირველად გამოვიდა 2007 წელს, მე როცა პირველად ამ ფილმის ტრილერი როცა ვნახე, იქ რაც იყო, თქვათ, მანქანა, რობოტი რომ გარდაიქმნება მანქანა და შემდეგ პირიქით, ხო? ძალიან არასერიოზულად შევხედე რა, მეთქი ეს ამას სამეცნიერო ფანტასტიკასთან არაფერია. ჯერ ესეთი აზრი იმისა, რომ ახლა 10-15 მეტრიანი რობოტი ხარ და რაში გჭირდება მანქანად გარდაქმნა, თუ შეგიძლია გაცილებით უფრო მოქნილი იყო სირბილის ან სიარულის დროს, ხო? ან რაღაცის გაკეთების დროს. და მეორე ის, რომ ეს ძალიან ფანტასტიკური ტექნოლოგია იყო იმ დროისთვის, რომ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, რომ როგორ შეიძლება ასეთი სწრაფი ტრანსფორმაცია
ერთი ფორმიდან მეორეზე და თან ფუნქციონალობა შეინარჩუნოთ. ან იქ ხო მარტივი თემა არ არის, ხო, იქ მანქანა შეიცავს მარტო რკინას ხო არა, იქ არის სითხეები, საწვავია და ასე შემდეგ. მერე რობოტს კიდე პროცესორები აქვს, რაღაც, სააზროვნო მექანიზმები, მაღალი დონის და ასე შემდეგ. სწრაფი ტრანსფორმაცია ესეთი თლად სერიოზულად არ აღვიქვი რა. მერე ისეთი პოპულარული გახდა პირველივე სერია, რომ ისეთი რეკლამა ხალხი აქტუალებული იყო. ნიუ-იორკი ჯერ ესე არ დაანგრეულაო, როცა როგორც ამ კინოში დაინგრაო და გადავწყვიტე რომ ენახა რა და ზუსტად იმ ხანებში ხელში ჩამევარდა ესეთი ჟურნალი იყო, სადაც საუბარი იყო ნანოტექნოლოგიებზე და აი ამ ნანოტექნოლოგიების პერსპექტივამ ან მოლეკულურ დონეზე არსებული რობოტების პერსპექტივამ ყველაფერი შეცვალა რა ჩემს თავში აი ამ კუთხით და სულ სხვანაირად შევხედე ამ ფილმს. პრინციპში ყველაფერი ახსნადი გახდა. უკვე ის ჩემთვის გახდა სამეცნიერო ფანტასტიკა. ანუ როდესაც ტრანსფორმირდება რობოტი მანქანად ამ პირიქით ან შემდეგ სერიებში ეს კარგად არის ნაჩვენები, ნებისმიერ ტრანსფორმიას რომ შექმნიან და ნებისმიერ საგნად რომ გადაიქცევა ეს ტრანსფორმირება. თან ფუნქციონალურ საგნად, არა მხოლოდ გარეგნული სახით, არამედ ფუნქციონირებს. აი ეს უკვე სხვანაირად დავინახე რა და ასე ვთქვათ, ჩემ თვალში სერიოზულ ფილმად გამოჩნდა ეს ტრანსფორმერები და შემდეგ უკვე უყურებ და აი მაგალითად შემდეგ წელს ახალი სერია გამოდის თუ არ ვთქვი მე-7, რომელიც საკმაოდ საინტერესო იქნება ასე. ეხლა ჩემი თემა ამას უკავშირდება რა და იმიტომ ვახსენე ეს ფილმი და კიდე სანამ გადავიდოდეთ ძირითად მომენტზე კიდე მინდა ვილაპარაკო ასევე რაც კავშირში ამ თემასთან უკვე რეალურ დღევანდელობაში არსებულ ტექნოლოგიასთან რობოტოტექნიკის ერთ-ერთი მიმართულება ეს არის ეგრეთ წოდებული თვით ორგანიზებადი ბლოკები რაც ვიდეოში თქვენ ხედავთ ახლა ვიდეოში თქვენ ხედავთ ამ ბლოკებს და მათი რას წარმოადგენენ ისინი როგორი გემო აქვთ როგორი სუნი აქვთ მოკლედ ისინი არიან პატარა რობოტები რომელთაც შეუძლიათ მიბმა სხვა მსგავს რობოტზე ანუ კუბიკზე რა შიგნით აქვთ მოძრაობის მექანიზმები იქ ზოგან მაგნიტი გამოიყენება მისამელად ელექტრული მაგნიტის გულისხმობ ზოგან რაღაც მექანიზმები ფიზიკური მექანიზმები რომელიც ჯდება ერთმანეთში და იმაგრებს სხვა ტექნოლოგიები არსებობს მაგრამ ყველა ვარიანტში მათში არის პროცესორები რომელიც არის დაპროგრამებული თვითონმა ბლოკმა იცის თავისი ადგილმდებარეობა და თუ საჭირო პროგრამას გადასცემ კომპიუტერიდან Bluetooth-ით ან Wi-Fi-ით ის მიიღებს თლიანობაში საჭირო ფორმას. წარმოიდგინე ესეთი ბლოკები 1000-ობით და მათ შეუძლიათ კომპიუტერით დაალაგდნენ სახლის ფორმით ან მანქანის ფორმით დაალაგდნენ ან სხვა რაიმე საგნის ფორმით და რაღაც ფუნქციონალობა ჰქონდათ რა, გადაადგილდებოდნენ თქვათ აი ვიდეოშიც ნაჩვენებია როგორ შეიძლება გადაადგილდნენ ან ცხოველის ფორმა მიიღონ და ფეხები ჰქონდეთ და გადაადგილდნენ ეს პრინციპში ეს მიმართულებაც განვითარებადია, ეხლა ვითარდება და წარმოიდგინეთ ამათი პერსპექტივა, როდესაც ეს დავა ნანოტექნოლოგიებზე, ანუ მოლეკულურ დონემდე მსგავს რობოტებს როცა შექმნიან. ეს იქნება რაღაც სასწაული, ხო უდიდესი პერსპექტივა აქვს ამ ტექნოლოგიას. უამრავი რამის გაკეთება იქნება შესაძლებელი. აი, ამ ხრივაც აწავალ, მე პირიქით უნდა წამოვიდე ახლა ჩვენს თემაზე, ანუ მათი ზომები რო გავზარდოთ და ახლა ვიტყვი იმას, რაც არის მთავარი კონცეფცია იმ განსაკუთრებული ხომალდის სახელად ტრანსკოსმია. საქმე იმაშია, რომ ხომალდი, რომელიც შეძლებს დიდ მანძილებზე გადაადგილდეს და თანაც გაუძლოს ყველა წინააღმდეგობას, არ უნდა შედგებოდეს არც ერთი მონოლითური მოდულისგან. ანუ არც ხერხემალი კონდეს ძირითადი ნაწილი, რაზეც დაშენებულია სხვები და არც საცხოვრებელი ნაწილი და მათ შორის სხვათა შორის არც დრაივის ნაწილი, ანუ საწვავი, რომელთაც ის იმოძრავებს, არამედ ის უნდა შედგებოდეს, აი წარმოიდგინეთ, აი ეს ბლოკები, რაც ვიდეოზეა, ამ მსგავსი ტიპის ფუნქციონალობის
დიდი ბლოკებისგან. დაახლოებით, მოდი ესე თეორიულად რომ მივუდგეთ ამ ყველაფერს, დაახლოებით 125 კუბური მეტრი ზომის ბლოკისგან, 5 მეტრი სიგრძე სიგანი სიმაღლე. და რა ფუნქციები უნდა კონდეს თითოეულ ამ ბლოკს? ამ ბლოკებს უნდა კონდეს საერთო ფუნქციები და კერძო ფუნქციები. საერთო ფუნქცია რა არის? თითოეულს უნდა კონდეს ენერგიის წყარო, ელექტროენერგიის წყარო, ასევე კოსმოსში გადაადგილების უნარი, აი თუ გინახიათ სკაფანდრში კოსმონავტები როგორ გადაადგილებიან კოსმოსში რაღაც გაზს აფრქვევს და ამ გაზის გამოფრქვევის წყალობით ნებისმიერი მიმართულებით შეუძლია იფრინოს, ხო? აი ამ ტიპის მარტივი გადაადგილების მექანიზმები მერე თვითოულს უნდა შეეძლოს სხვასთან მიბმა და რაღაც სარკმელივით უნდა კონდეს თვითოულს, რომ ერთიდან მეორეზე ადამიანს შეეძლოს გადასვლა იმ ზომის სარკმელი, რომ ის გაიხსნა საჭირო დროს და ერთიდან მეორეზე გადავიდეს, მეორეში გადავიდეს ადამიანი. ასევე უნდა კონდეს ელექტროენერგიის კომუნიკაცია, როდესაც ერთი ბლოკი მეორეს ებმევა, მათ შორის მყარდება კომუნიკაციები, ელექტროენერგია, თქვათ წყალი და იქ თუ რამე იქნება საჭირო. თვითოული ეს წყარო იმდენი უნდა კონდეს ცალკეულს, რომ შეძლოს რამდენიმე საათი დამოუკიდებლად არსებობა. ანუ ის რომ მოწყდეს თელ მონოლითს, ხო? ანუ ხომალდი უნდა წარმოვიდგინოთ როგორც ასეთი ბლოკების გაერთიანება. ის თვითონ რომ მოწყდეს ხომალდს, მას უნდა შეეძლოს დამოუკიდებლად რამდენიმე საათი არსებობა. ჰაერი, წყალი, ელექტროენერგია. შემდეგ იმ გადაადგილების მექანიზმები დაუბრუნდეს ისევ ხომალდს და მიებას. ასევე კერძო ფუნქციები რა იქნება? კერძო ფუნქციები იქნება მაგალითად ენერგიის წყარო. იქნება სხვა მსგავსი ბლოკები, რომელიც შეიცავენ ენერგიის წყაროს. ეხლა რაღაცეები შეიძლება დღეს არ არსებობს, მაგრამ 1-50 წელიწადში ალბათ გვექნება ამ ტექნოლოგიების განხორციელების საშუალება, რომ მაგალითად ენერგიის წყარო იყოს არა ერთი მონოლითი, არამედ ასეთი ბლოკებისგან შემდგარი. თუ ერთი დაზიანდა, უბრალოდ დაფრინდება, დაიკარგება კოსმოსში, არ არის პრობლემა, მაგრამ მთელი სისტემა არ განადგურდება და ხომალდი მაინც განაგრძობს მოძრაობას. ზოგადად ხომალდი იმოძრავებს ყველა ბლოკის წყალობით, სადაც მაგალითად ადამიანები ცხოვრობენ, სადაც ეკიპაჟია, სადაც საკვები რესურსებია და ასე შემდეგ. ანუ არის ფუნქციები, რომელსაც ასრულებს ყველა ბლოკი და არის კერძო ფუნქციები, რომელიც უზრუნველყოფს ამ ყველა ბლოკს რაღაცა ენერგიის, რაღაც რესურსებით. ანუ ეხლა რომ წარმოვიდგინოთ ჩვენ როგორ მოხდება მაგალითად ასტეროიდებთან შეჯახება რა შეიძლება იყოს, როგორი სახით შეიძლება იყოს ამ ხომალდის შემთხვევაში. ვთქვათ რაღაცა ჯგუფი ასტეროიდებისა დაეჯახა ხომალდს, რა თქმა უნდა, მთელი სტრუქტურა არ გამოვა წყობრიდან, ის რაღაც მომენტში დაიშლება, რაღაც ნაწილი და როდესაც გაცდება უსაფრთხო ზონაში აღმოჩნდება, ისინი ისევ ერთმანეთს დაუბრუნდებიან და ისევ აეწყობიან. ეს ძალიან მარტივი, დღესაც კი ძალიან მარტივი განსახორციელებელია. თანაც თუ თვითოულ უჯრედს ექნება თვითორგანიზების უნარი. პროგრამულად თუ ექნება თვითორგანიზების უნარი, ეს ძალიან მარტივი განსახორციელებელი. აი ესეთი პროცესი, რომ რაღაცის დაჯახების შედეგად დაიშალოს და შემდეგ ისევ აეწყოს, ადამიანის ჩარევასაც კი არ მოითხოვს. იმდენად შესაძლებელია დღესაც კი. მით უმეტეს რომ კოსმოსია და თავისუფალ გადაადგილება შეუძლია ობიექტს და რაიმე დაბრკოლება არ არსებობს. აი ეს პრინციპი მაგალითად კარგად არის იგივე ტრანსფორმერები, რომელიც სპეციალურად მოვიყვანე მაგალითი მეხუთე სერიაში თუ ზუსტად მახსოვს, როდესაც ხელოვნურად ქმნიან ტრანსფორმერს და რაღაც ობიექტის დაჯახების შედეგად გადაწყობა ხდება მთელი სტრუქტურა. ან მაგალითად ესეთი წინააღმდეგობა, მაგალითად ისეთ პლანეტასთან შემთხვევით მიახლოვება, რომელსაც აქვს ძლიერი გრავიტაცია და ემუქრება ამ ხომალდს, რომ მიიზიდოს და დაანარცხოს რა თავის ზედაპირზე და დაშალოს. ასეთ შემთხვევაში შეიძლება რაღაც ნაწილი ამ ბლოკებისა მოწყდეს თავისუფლად ხომალდს, თუ მათი დაბრუნება უკვე შეუძლებელია, მათ არ ყოფნით ენერგია, რომ უკან დაბრუნდნენ და მიუერთდნენ ძირითად ნაწილს, უბრალოდ ჯგუფს მიუერთდნენ, მაშინ ისინი შეიძლება, ასე ვთქვათ, შეიძლება ჩაითვალოს, რომ განწირულები არიან, თანაც ესეც
კიდევ იძლევა იმედს, რომ შეიძლება იმ პლანეტაზე კი დაეცნენ, მაგრამ გადარჩნენ და მომავალში მათი ამოყვანა მოხერხდეს, თუ ამ ბლოკებს ექნებათ უნარი, რომ კონსერვაცია მოახდინონ ეგრეთ წოდებული კრიოგენული ძილი თუ რა ქვია მაგას, ანუ როდესაც ადამიანის სხეულის ფუნქციები სუსტდება, ნელდება და მას შეუძლია ასობით წელი იყოს მძინარე მდგომარეობაში. აი ეს თუ შეეძლებათ ამ ბლოკებს მომავალში, დაბრუნდებიან უკან და გადაარჩენენ ამ ადამიანებს, ესეც თეორიულად იდეაში შესაძლებელია. ყოველ შემთხვევაში ხომალდი მთლიანად არ დაიშლება და განაგრძობს მოძრაობას, ხოლო მას რაღაც ნაწილები მოწყდება. დღეს არსებულ კონცეფციებს რაღაც ნაწილი მოწყდეს, ის მთლიანად ფუჭდება, ხო? ვერ აგრძელებს მოძრაობას, არსებობას ვერ აგრძელებს. შეიძლება აფეთქდეს, ხო? რადგან ერთი მონოლითია სისტემა. აი მე მგონი გასაგებია ესე იგი რა არის თავარი იდეა ასეთ ტიპის ხომალდისა, ესე იგი ის არ უნდა შედგებოდეს მონოლითური მოდულებისგან და იყოს ადაპტირებადი, თვითორგანიზებადი ბლოკებისგან შემდგარი სტრუქტურა. კიდევ ერთი ნიუანსი აქვს, რაც მინდა დავამატო, არის ის, რომ ფინანსური მხარე, აი როგორ წარმოგიდგენიათ, როდესაც დაიწყება ასეთ ხომალდზე მუშაობა, ეს იქნება თქვა 500 წლის მერე თუ როდის იქნება, რა მნიშვნელობა აქვს. შეიძლება 100 წლის მერეც იყოს, თუ უცებ რაღაც საფრთხე დაინახა მეცნიერებამ კოსმოსიდან, როდესაც დაიწყება მუშაობა, ვინ უნდა აგოს ეს ხომალდი, ანუ ვინ უნდა რა თქმა უნდა, იარსებებს სამეცნიერო ობიექტური კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც შეირჩევა ადამიანები, მაგრამ ამ ხომალდის კიდევ დიდი პლუსი იმაში მდგომარეობს, რომ ის ზომაში არაა შეზღუდული პრინციპში. შეუძლია ნებისმიერ მსურველს ასევე ჩაერთოს და გაფრინდეს. ჩაერთოს ამ მისიაში და გაფრინდეს. ერთადერთი რაც მას სჭირდება, ეს არის თანხა, ფული. იქ შეიძლება მარტივად გადანაწილდეს თანხა. ძირითადი ნაწილი, მაგალითად, უნდა გადაიხადოს 10,000 სიტყვაზე. ერთი ბლოკი, მაგალითად, ერთ ბლოკში ეტევა 5 ადამიანი, გართვლილია 5 ადამიანზე. არის ყובה და არის დრაივის ნაწილი. ანუ 5 ადამიანი იხდის ამ ბლოკის თვითონ როგორც საგნის თანხას, იხდის ყוების თანხას და იხდის დრაივის თანხას, ანუ დრაივერის თანხას, რომელიც ამოძრავებს სისტემას. ფუნქცია რო შეასრულოს რა. ვინც გადაიხდის ამ თანხას, ვისაც ექნება ეს თანხა, რა თქმა უნდა, იმას ექნება უფლება, რომ ასევე ჩაერთოს მისიაში. ეს უკეთესი მისთვისაც და თვითონ ხომალდისთვისაც. რაც ბლოკებისგან, უჯრედებისგან შედგება ის, მით უფრო მეტად სიცოცხლის უნარიანია არსებობის თვალსაზრისით და მოგზაურობის თვალსაზრისით. ხო, მე მგონი საკმაოდ დიდი ვიდეო გამოვიდა ეს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო. და აქ ერთს დავამატებ კიდე, რომ სხვათა შორის ეს თვითორგანიზება და რაღაც ადამიანებსაც გვეხება. როდესაც გადარჩენაზეა საქმე. რაც ჯგუფი ან ერთი იდეით გაერთიანებული ადამიანები, როდესაც ასეთ ადამიანებს, როდესაც აკლია თვითორგანიზება, ის ძალიან მარტივად იშლება რა. მონოლითი ყველა სიტუაციაში კარგი არ არის. აქვს თავის პლუსები მონოლითს, აქვს მინუსები, მაგრამ გააჩნია რისთვის და როგორ რა. ხო, ეს არის რაც მინდოდა მე თქვა. მადლობა ყურადღებისთვის. გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე.